მოგესალმებით მეგობრებო, თქვენთან არის ნიკა შოუ 1 2 3 და დღეს ჩვენ გვექნება თამაში, რა თამაში, ბაბი? არ ვიცი, Squid Game. Squid Game-ი მეორე სეზონი. ხო, როგორც იქნა YouTube-ზე ვარ. რა თქმა უნდა, თქვენ იცით. დამაცადე ეს რაღაც ველაპარაკები გამომწერებ დამაცადე რა. ხო, მოკლედ მეგობრებო, ძალიან დიდი ბოდიში მინდა მოვიხადო, რომ ერთი თვე არ ვიყავი არხზე. ჯერ ერთი იყო ბევრი პრობლემა, დიდი მიზეზი მქონდა ამისთვის, ხო ბარბარე? შეხვედი? კი, შევედი აგერ ვარ. ვიღაცას იისფერი ის აქვს, ტანოსისავით. ვინც არ იცის, ამ ახალ წელს გამოვიდა ისა Squid Game-ის მეორე სეზონი. ხო, ყველას ძალიან მოსწონს, მე ისე რა, არც ისე, მაგრამ მომეწონა, იმიტომ რომ ყველა საინტერესო მომენტს დაამთავრეს როგორც ყოველთვის ეს ტრადიციულად, ხო ბარბარე? მაგრამ პრინციპში ნორმალური იყო. პირველი სეზონი უფრო მაგარი იყო, რა თქმა უნდა. მუკაცრავად, ეს რა არის? ბარბარე, ეს რა არის? ყველაზე დიდი თავია, რასაც კიდევ ხედავ სამყაროში, უყურე, ეს რა არის? Wow, so კარგი. მოკლედ, მეგობრებო, კიდევ მინდა გადავიხადო თქვენს წინაშე, დავიჩოქო, კიდევ მინდა მოგიხადოთ დიდი ბოდიში, ეს ის გახდა, რა ქვია იმას, ოფიცერი თუ რა ქვია იმას. მოკლედ, მინდა მოვიხადო თქვენს წინაშე უდიდესი ბოდიში, ძალიან დიდი ბოდიში, რომ მთელი ეს დღეები არ მქონდა მოკლედ, მთელი ეს დღეები რო არ მქონდა, შენ არ ხარ? სად? თამაში. სად ხარ საერთოდ შენ? მე აგ მე უბრალოდ ფონი მანახე, ესე იგი. მე აგერ ვდგავარ. იმას მანახებენ სცენას, რაღაც სცენას. აუ, იწყება. იწყება? დავაი. მოკლედ, მეგობრებო, რამდენჯერ უნდა მოვიხადო თქვენს წინაშე ბოდიში, არ ვიცი რომ ჩემი შეცდომა მაპატიოთ. დიდი ბოდიში რომ ერთი თვე არ ვიღებდი ვიდეოს, ეს იყო მარტო კუკულა, ანუ ეს იყო ჯერ ერთი მიზეზი რომ ძალიან ბევრი ერთი ორი კვირა სადღაც ვიყავი გაცემული, მერე სკოლა დაიწყო. უკვე შემაჯამებელი გვექნება ისტორიაში შემდეგ კვირას, ხო ბარბარე? ვაი. ხო, უი. კიდე რა მომკლეს. Green line. Red light. შენც მოკლეს? Red light. მოკლედ რა. მადლობა. Red light. ეხლა თავიდან დაიწყება? არა, რევიუ არ მინდა. თავიდან როდის დავიწყო? როგორ დავიწყო თავიდან? არ ვიცი. Exit server, აგერ. Exit server-ს დავაჭირე. ხო. და მანამდე მინდა ვთქვა, როგორც იქნა ბოდიში, მეგობრებო, ერთი თვე არ იყო გამოსული ახალი ვიდეოები, იმიტომ რომ მე ვიყავი ჯერ ერთი ორი კვირა გაცემული, მერე კი სკოლა დაგვეწყო ისევ, იმიტომ რომ ნუ არ დადაგები ხო სამდან არ გვექნება. თანაც ეხა ბევრჯერ ვიმზადებოდით, ისტორია შემაჯამებელი გვექნება და აი ესეთი რაღაც მოხდა. და ბოლო ჯერ მინდა გადავიხადო თქვენს წინაშე, აი დავიჩოქო პირდაპირ მნიშვნელობით, რომ ეს ერთი თვე არ გამოსულა ახალი ვიდეოები. ბაბი, შენ სად იყავი მთელი ეს დრო? რატო არ იღებ ჩემთან ვიდეოებს? სად იყავ, სად ხარ შენ? ბაბი, მოდი აქ. შევედი. დაგტოვე. შენ რატო არ იღებდი ვიდეოს? მოდი აქ, მოდი აქ. შემომხედე თვალები. რატო არ იღებდი ვიდეოს? თვალები არა მაქვს. ტვინი? ეს უსახლო ადამიანი. ვიდეოებს რატო არ იღებდი, მითხარი? რატო არ იღებდი ჩემთან ერთად ვიდეოებს? ყველა შეკითხვა აქვს, სად იყო ბაბი? სად იყო ბაბი? მე ხომ მშრალია შენი ვიდეოებისთვის. მოდი აქ. მოკლედ, როგორც იქნა ბაბი დამთავრდა და სადღაც ბოლო სამი ვიდეო ბაბი იქნება. ხო? ანუ ეხლა დღეს ვიღებთ სადღაც სამ ვიდეოს, რომელიც ყოველ დღე ხო არ გამოვა ერთი ვიდეო. ანუ ყოველ დღე ერთი თითო ვიდეო გამოდის. ლიფტიდან გამომიშვეს. უი, შევედი ლიფტიდან. ყველაფერი ჩამნელდა რა, არის, რატო ჩამნელდა ყველაფერი? როგორ ვიცოცხლოთ აქ? პირველი თამაში ისევ ის იქნება თუ რანდომი არის? ხო? რანდომი? აუ, ეხლა მთავარია არ მომივარდეს, რა ქვია მაგას, ის, ნუ, იცი რაც. რა ქვია მაგას? შაქრის მონალიზას ეძახიან მაგას. მონალიზას? ხო, ამ თამაშში მონალიზა ქვია. ხო, ეხლა იწყება და მამწყვეტა. მონალიზა ქვია რატომღაც ამ თამაშში. ბარბარე, გეყოფა. ბარბარე! ხო. და კიდე სულ დამავიწყდა იმის თქვა, რა უნდა გააკეთოთ მეგობრებო, რომ უფრო ხშირად გამოვიდნენ ახალი ვიდეოები. რა უნდა გააკეთონ? ჯერ ერთი, უნდა გამოიწერონ, ჯერ მეორედ. უნდა დალაიქონ. ჯერ მესამედ. ზარის რა? ზარის ლაქს და ეს რა ნახე როგორ თავი აქ ამ ტიპს. უსაპლანეტელი. რა იყო კაცო, რამდენი ლურჯთავიანი ტანოსია აქ? ლურჯთავიანი თუ იისფერთავიანი? ზოგიერთს ლურჯიც მაქვს. კარგი, მოკლედ მეგობრებო. დიდი ბოდიში, ეს ჯერ ერთი და გთხოვთ რომ გამოიწეროთ ეს არხი, რადგანაც უფრო დიდი მოტივაცია გვქონდეს რომ გადავიღოთ თქვენთვის ახალი კონტენტი, ამ არხზე ყოველდღიურად გამოდის კონტენტი, ნუ ეს ერთი თვე რო არ ჩავთვალოთ, ყოველდღიურად გამოდის, ხო ბარბარე?. რა თქმა უნდა, დაალაიქეთ ეს ვიდეო, რომ უფრო სწრაფად გამოვიდეს ახალი ვიდეოები და მით უფრო ბევრი ზარზღა კი ექნება, მით უფრო თქვენ არ გამოტოვებთ ახალ ვიდეოებს. აქ რაღაცებს ვლაპარაკობენ, კირტინან ასე. Skip, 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 всё, მე skip-ს დავაჭირე უკვე. Skip-ს რატო? შეგვინა ეხლა იმის ბულბული. ო, ისევ ის თამაშია. ხო, მეგობრებო, ეხლა მე ვფიცავარ, ყველაფერს ვფიცავარ. ყველაფერს ვფიცავარ მართლა. ჩვენ სამშობლოს ვფიცავარ, რომ უმიზეზოდ ვიდეოებს არ გადავიღებ. ანუ მიზეზი თუ მექნება რამე მაგალითად თუ მაგრა გავცივდი ან რამე ეგეთი, მაშინ რა თქმა უნდა ვიდეოს გადაღებას არ მგონია რომ შევძლო. მაგრამ თუ ვიქნები აი ეხლაც არაჩვეულებრივად, აი ესეთ სიტუაციაში თუ ვიქნები და ვიდეო თუ არ გადავიღე თქვენთვის, მაშინ შეგიძლიათ მომკლათ, რა თქმა უნდა. Green light, green light please. Red light, red light please. დავეცი თორე კი არ თურმე არ მეკვდარ, უბრალოდ დავეცი. Red light? ვიღაცა მოკლეს ჩემს, ბარბარე შენ მოკლეს? არა. ჩემს უკან ხარ თუ ჩემ წინ? არ ვიცი. რაღაცა Red light, კაია რომ გავჩერდი. რაღაცა წამაქცია. Red light! სად მიდიან იდიოტები, სად მიდიან? გადამორჯი მე. ისევ წავიქეცი, შენ ეხა აქ ხარ. ოი! Red light, red light, please, red light, please, red light. ფუ, მადლობა ტავარიში. არ მოყვ, შენ მოკლე. არ ვიცი რატომ მოკლე. მე არ მოკლე, ბარბარე. მეც ამ თამაშს გავლი და მერე მე მიყურე. Green light. მეც გავჩერდები მაინც. ეს წინ მომოკლეთ, მომშორდი აქედან. სტოპ, სტოპ, სტოპ. გავიარე, ბარბარე, გავიარე. Squid Game-ში გადავრჩებოდი ნამდვილ Squid Game-ში. არა. მეც, იმიტომ რომ აი ესე ვიქნებოდი მე, აი ესე კანკალები იქნებოდი და მომკლავდი. შენ კანკალები იქნებოდი, კი. რატომ მომკლეს? ეს ტავარიში, ისინი რა ქვია მაგას? აი ეს შემიძლია გახვდე, ეს სამკუთხედი შემიძლია გახვდე? ფული უნდა. გასაგებია, ყველაფერი ფულით არის აქ. თავიდან ვიწყებ თამაშს. Exit server-ს დავაჭერ მაშინ. კი, აგერ ვარ, მოვდივარ, მოვდივარ. ხო, შემოვედი ხო? კი, შემოვედი. ახ, ბარბარე, იმედია ეხლა არ მოკლავენ შენ როგორც ყოველთვის. მე რატომ მომკლეს არ ვიცი რა თქმა უნდა. მაგრამ კაი. რომ ტარგეტი რა? ბარბარე, ჩინურად საუბარი როდის დაიწყე? ჯერ მეორე. კარგი, ეხლა დავიწყებ თამაშს. მეგობრებო, თქვენ კი გთხოვთ, რომ მეგობრებო, გთხოვთ, რომ არ დაგავიწყდეთ რა? გამოწერა, დალაიქება და ზარზღა კი, ხო? ხო. რა თქმა უნდა. და მე რა არის ნახევრად მკვდარი ისევ სულ ვლაპარაკობ. მიდალა კბილი მტკივა. კბილი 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 ჯერ კიდე კტივა? ხო მეგობრებო, ბარბარეს ამდენი ხანია უკვე კბილი კტივა, მაგრამ ამდენი ხანი? გასაგებია. ბარბარე. სკიპს, სკიპს, დააჭირე სკიპს. მე დავაჭირე. მე დავა. 45 თამაში თამაშობს. 45 მოთამაშე. 50. 45, 50 კი არა. 45 მიჩვენებ. და ხე მოკვდა. ჯერ თამაში არ დაწყდა და თამაშამდე მო. მოდი მე რამდენი ხა ვარ ნომერი? შენ რა ნომერი ხარ? მე ეხლა ვნახავ მაიცა. Red light დამთავრდება და კი. 2 წუთი და 30 წამი გვაქვს. მე ძალიან კაი. 29 ვარ. მე ვარ 411. ყოველთვის 400 რაღაცა ვარ. Green light. Red light. აი! აა მივხვდი ეხლა როცა ვარ მკვდარი ამას მიჩვენებს. რა? აი ესეთ რაღაცას მიჩვენებს როცა მკვდარი ვარ. არა, მაგას არ ვამბობ. მომკლავენ? კი. ეხლა მოდი ეხლა ბარბარეს ვუყუროთ. მაინტერესებს ბარბარე რას გააკეთებს. სად მიდიხარ გოგო შენ? სად ბარბარე სადა ხარ? და ღმერთო ბარბარე სადა ხარ? სადა ხარ? სადა ხარ? რამდენი ვიღაც? ლულულედი აგერ იყო ლულულედი. არ მჯერა რომ ცოტა მოვიკიდე. მეც არ მჯერა. მიდი ბარბარე, მიდი, მიდი. ბარბარე ყოჩაღ. კაი, მარკის ის არა მარტო. ხო, აი აქ მეგობრებო რაღაც წითელი რო ერთ წუთი. აი აქ რაღაც ღმერთო, აქ რაღაც წითელი რო ჩანს, აი რო აწერია იქ მარკერ თუ რაღაცა. მე და სად გადავრჩი? აჰა, მაშინ ანუ ჩვენ მონიშნული ვართ და მოკლავენ. ხო. გადარჩი. ყოჩა გილოცავ. აუ ის მანგანუმსა დავამტვრევ ძვლებში. წადი მოკვდი. მიდი მოკვდი. მე დამელოდე. ბარბარე. სად ავდიხარ? ხეზე. იმას თვალებზე ასე დაუდექი და შენ მოკლავს მაშინ. ვინ მოკალი ახლა ვიღაც? მე დარჩა არა. არა. თქვენ დაიწყეთ მეორე თამაში? მეორე თამაში? ბარბარე! ხო. Exit servers დააჭირე ეხლა სწრაფად. ე. უკვე მაქვს ეს ფული, რაც მინდოდა. ბარბარემ ფული მოიპარა. ხო. ბარბარე. აუ მეორე რაუნდი მაინტერესებს რანაირი იქნება. რა, თამაში? ხო. კარგი, მოკლედ, მეგობრებო, ეხლა ბარბარეს მე დავკავშირდები. ეხლა ახლა თამაში რო დაიწყება, ისევ ის თამაში იქნება, დარწმუნებული ვარ. თუ არ იქნება, მაშინ გავაგრძელებთ. თუ ისევ ხო, მე თქვენ ისევ ის თამაში გაქვთ? არა, ახლა სხვა გვაქვს. აა, თქვენ ის გაქვთ, შაქარი თუ რაღაცა, ხო? მედია საჯრე. ეხლა უცბად აუ არა. რომელი რჩიო? ბარბარე, ეხლა უცბად გავილი. ეს. დავაი, დავაი, დავაი. ქოლგა. ვაუ, ქოლგა. მაინტერესებს. კაი. მეგობრებო, ეხლა როცა დაიწყება მეორე თამაში, ანუ ეხლა ამ თამაშს გავივლი უცბას და რა მაგას, ნუ. მერე დაგიკავშირდებით. მოკლედ, მეგობრებო. შევედი მე. ხო, მეც შემოვდივარ. დაიქეცი, თორე ჩვენ ვერ შევძლებთ ვერაფრის გავლა. არა და ჩვენ გადავწყვიტეთ. ე, იქ გოჯო იყო, ეხლა სატო არ გოჯო? იზას რო ენაღა გაგიჟდებოდა. აჰა, იზა ჩვენი მეგობარია რამე და მაგას ის ძალიან უკვე იმას წარმოდგენითი პერსონაჟი, რომელიც არის ანიმეში, ძალიან უყვარს. და გაგიჟდებოდა მართლა იზუკელა. მოკლედ მეგობრებო, ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ შევცვლიდით კომპიუტერს და ტელეფონს, იმიტომ რომ მე უფრო ძლიერი ვარ კომპიუტერში და ბარბარე უფრო ძლიერია ტელეფონში ხო ბარბარე? აჰა. ვსო, გადავჯდეთ მიდი. ვსო, მეგობრებო, ეხლა გავივლით იზიზე. ეს მე ვარ. ხო. მიდი ბარბარე, მიდი, მიდი. სადა ხარ? აგერ ვარ. ვიწყებ ახლა თამაშს სამთო. ჩემი თავი როგორი ლამაზია. აქ სწრაფად როგორ არის რა მოიწყება? შრიფტი. შრიფტი, ხო, შრიფტი. შრიფტი, შრიფტი. შრიფტი. კუკულალ. ეხლა დაიწყებენ აქ ბლა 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 დაიწყებენ როგორც ყოველთვის. ისე მეგობრებო, ჩვენთან ეხლა ზუგდიდში არის თოვლი. ხო, და სოფელშიც. სოფელის სახელს არ ვიტყვით. და კიდე მაკლია ეხლა აქ რომ მთელი ჯარი შეკრიბოს. მართლა მომკლავენ თუ გავაცდიენ ერთი დღე ვიდეოს გარეშე. მეგობრებო, უმიზეზოდ არასდროს არ, ანუ უმიზეზოდ ვერ გავაცდენ ვიდეოს გადაღებას ამიეყენებ. გთხოვთ. მე ეს ერთი თვე მქონდა დიდი მიზეზები, სკოლის დაწყება, ნუ სკოლის მეორე სემესტრის დაწყება, რა თქმა უნდა, რო გავცივდი სიცრამიზე. და რამდენს პუტინო? მიყვარს პუტინი. პუტინი? რა? რასა დავიფარე? ბარბარეს როგორ მოატრიალე? ბარბარეს რა ჯანდა ა всё. კარგი. Red light არის წინ. Green light. ხო, მოკლედ მეგობრებო, უმიზეზოდ არ გავაცდენ და ყოველთვის გადავიღებ თქვენთვის ვიდეოებს აუცილებლად. მოკლედ. მოკლეს. შენ? მე ცოცხალი ვარ, შენ უზურდელი. ხო, ეხა ბარბარე თამაშობს ჩემი აკაუნტით, მაგარია. ხო, მე აგერ. აუ, იმათმა არ მომკლან, თორე არ ვიცი რას ვუზურდ. კუკულალო, წენია, პაპულა. შენ სად ხარ, შენ აა, ვიპოვე. ჩემი თავი, ანუ შენ. მიდი, შენ ნახე, ეხა გამოწერებს როგორია მეორე თამაში. არ უკვე მოიგე უკვე? აჰა. არ წააგო ოღონდ, არ გაბედო, მეორე თამაში უნდა განახო, გამოწერებს როგორია. ბამ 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 ბამ. რევივე, ბარბარე. მე რობუქსი მაქვს, იცი? მე მაქვს 100 რობუქსი, აგერ უკვე. არ ქნა. 500 რობუქსი მაქვს. არ დამიხარჯო. ჩემი აქაუნტია და. აა, ეს შენ გაქვს რობუქსი, ეს შენი აქაუნტი დამავიწყდა სულ. ხო, ჩემი აქაუნტია. რობუქსები გაქვს? 800 მერიცხება. მადლობა. 79 დავხარჯო, კარგი? ჯერ არა მაქვს ჩარიცხული. ავიდა მე. აბა 442 რო გაქვს. არა, ეგ ამბობს თვითონ რამდენი რობუქი უნდა. აა 79 წელი აქ და როგორ უნდა 400? ტროლინგ, მატროლინგებენ, ბარბარე, ტროლინგი არის ეს ნამდვილი. ვიცი. აუ მე ამას ვაჭერ, მე ვთქვი რა მე ხა ვინმეს თავზე დავახტები თუ დავახტე სადახართ. მე მოკვდე? მოდით უნდა მოგკლათ. დავაი, დავაი, მიდიხ მოკალი. მაგრამ მერე კიდე ჩაგვირიცხავენ 1 მილიონ დოლარს. ჩანგალი მჭირდება. ხო, როგორ იქ მართლა არის კასა? აა. კასაზე პლასა. ეხა ანახე გამომწერებს. So slay. ეხა ანახე გამომწერებს როგორი არის იქ თამაში. ე. აუ, რამე ცუდი არა მომივიდეს. უყურეთ ეხა რა მოდი, მოდი. ქოლგა რა! ამ ქოლგას ვეზიზღებით ან ძალიან? ისევ ქოლგა მოგივარდა ბარბარე გილოცავ. აუ, ტელეფონზე ვარ. კაი, არა უშავს. არა უშავს. შეძლებ ბარბარე. მე გითვალთვალებ ბარბარე, ვხედავ შენ მოწყენილ სახეს. მიდი ბარბარე, მიდი, მიდი, შენ შეძლებ ბარბარე. ბარბარე, მიდი, მიდი. აი მეგობრებო, როგორ ხდება აქ, რა ქვია მაგას, ამ ორ წყობილების გამოჭრა, ამოჭრა, ხო? ხო, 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 ძნელია, რა თქმა უნდა, ძნელია. არა, ჩემთვის არაფერი არ ძნელი, იმიტომ რომ ბარბარე ივლის ჩემს მაგივრად ამ თამაშს. მე კი მოვკვდი. Squid Game-ში ბარბარე გადარჩება და მოიტანს 400 მილიარდ დოლარს კასაში. ვიღაც მოკლეს. აი, იმიტომ ბარბარე, ნუ ჩქარობ, ერთი წუთი გაქვს წინ. ხედავ? მერე რა მოხდა? ერთი წუთი ჩემთვის ერთი წუთი. გაბზარულია თითქმის შენი ორ წყობილა, ხედავ? იმიტომ რომ უნდა იმას ქნას. რა უნდა ქნას? გაიხსნას. იქნებ უნდა ამოიჭრას. ხო, ამოიჭრას, გაიხსნას რა იყო და. გახსნას არის ჩიფსი, რა ქვია იმას, სუხარიკები. კარგი, მიდი, მიდი, ბარბარე, გაგრძელე, გაგრძელე, გაგრძელე. მეგობრებო, თქვენ კი გთხოვთ რომ არ დაგავწყდეთ ამ ვიდეოს დალაიქება, გამოწერა და ამოვჭერი! ყოჩაღ! არ დაგავწყდეთ ზარის ღლაყის დაწერა. ჰაჰა, წაიღეთ ეს. გამოწერა, რა თქმა უნდა. ხო ბარბარე? ხო, მე გავიმარჯვე. ო, ამ ადამიანმაც გაიმარჯვა როგორ? ორნი ხართ? არა. ჩემი აზრით. აა, ესენი ამათმა უფრო ადრე გაიმარჯვეს. აა, ამათმა უფრო ადრე. ეხლა დაიწყება მეორე თამაში. მეგობრებო, გთხოვთ რომ დალაიქოთ და ბევრგანაც მით უფრო ბევრი ლაიქი რა. იქნება, მით უფრო მალე გამოდის ახალი ვიდეოები, მით უფრო ბევრი გამომწერი გვეყოლება, მით უფრო თქვენ არ გამოტოვებთ ახალ ვიდეოებს და მით უფრო ბევრი ზარზლაკი, პირიქით, მით უფრო მეტი გამომწერი გვყავს, მით უფრო დიდი მოტივაცია გვექნება და მით უფრო ბევრი ზარზლაკია თქვენ თვითონ, მით უფრო ბევრი ზარზლაკია თქვენ თვითონ არ გამოტოვებთ ახალ ვიდეოებს. ეს რა არის? არის რა ქვია მაგას? კიკანი კუკანი თუ რაღაცა. არა. ამ თამაშს ქვია ექვსფეხა ადამიანი. აა, ეს მეზიზღე. გუნდი რომ უნდა აერჩიო. მე მეგონა ის იყო სადღაც კარუსელზე გვაკატავებ. შეიძლება? აუ არა. მე ვითამაშებ. მე ვითამაშებ. არა. მე. არა. მომეცი. არა. იმიტომ რომ კარგი, მთავარი გამომწერებს ანახო როგორი აქვს თამაში. რა, ეს რაღაც ჩემი. ანდრეი, ანდრეი შენ ხარო? ანდრეი არის სახელი რუსული. ვიღაც რუსები არიან აქ როგორც ჩანს. შენ რომელს თამაშობ? აი. ყველანი ერთ და იგივე. ყოჩაღ ბარბარე, თქვენ ეს წაიღეთ, ჰაჰა. ეს რა თამაშია? აა, ეს უნდა ისროლო. ბარბარ. მწვანეს უნდა დააჭერო ჩემი აზრით. მიდი, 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 მიდი. აი, კი, ხო, აი, იქ სადღაც საშუალო დონე. ყოჩაღ, ბარბარე. წავედი. ყველაზე პირველი გაიარე? არა, ჩემზე ადრე გაიარეს. მე გოგო ირბინა რას ამბობ? რამდენი ერთი აუ, ეს რა თამაშია? კიდე ერთი წუთი გაქვს, ბევრი წუთი გაქვს არ აუ, ეს მეზიზღება. მე ხო რა უნდა ვუქნა არ ვიცი. ეს უნდა აიყვანო ეს ნახე, იცი რა უნდა ვქნა? ჰაერში უნდა აიყვანო და მეორე უნდა დაიჭირო მანამდე. მამე ამას მე გაგივლი, კარგი? ძნელია. აა, მწვანეს უნდა დააჭირო. ოპა. და მაიცა, უცბად გავივლით, ერთი წუთი გვაქვს წინ. ოპა. კუკულა ლო ეხლა მე ვთამაშობ მეგობრებო რო რამე. ოპა. და მიდი, მიდი. მიდი! აუ, აა ეს მეორე რაუნდი იწყება თუ არ ვცდები. აუ, არა. ბარბარე, წავეგებთ. ბარბარე, მოგკლავენ. შენ გუნდსაც არა, შენ უღალატე შენ გუნდს. ჩემმა გუნდს უღალატე. ჩემ არა, გუნდი არა ვართ, ერთმანეთს უნდა იმას ვქნათ. ეხა გუნდი ხართ თქვენ, მე არ გაიგეს მაშინ მოკლედ. ეხა სად გა? ხო არა, ყველა ერთმანეთს ვეჯიბრებით. ესენი უკვე გაიარენ ბარბარე, მეოთხე ლეველზე არიან, შენ კი მესამეზე ხარ. ყოჩაღ ბარბარე. კაი, არა უშავს. კუკარი, კუკარი. თუ წავაგე, კარგი იქნება. აა, კიდევ მეხუთე ლეველიც არსებობს თურმე. რა სჭირს ბოლოს? ბარბარე, ვსო, ბარბარე, შენ ხარ ბორო. მე ვარ ბორო, შენ შენ ლულუ ლეიდი გარდაიცვალა. ლულუ ლეიდი შენ ხარ. შენ შენ ხარ. იცი ეხლა უბრალოდ აქაუნთი შევცვალეთ თორე. ახ, იცი რა? რა? ემილია კლარკი, ეს ვინ არის? დეინერის დეინერისი გამოიქცა Game of Thrones. ემილია კლარკ. ემილია კლარკ არის მსახიობი, რომელიც თამაშობს Game of Thrones არის ესეთი სერიალი. დეინერისის ვაუ, ძალიან ტყუილად მოვიგე. მოიგე? ხო. ერთი წამი. ვსო, კარგად. ახ, კაი რა. კარგად. იმედი არ იქნება. ე, ბავშვი, აგერ ვდგავარ მე. ბავშვი ხო? ბავშვი. ეი. ხაი. არ უნდა ბარბარე, მაინც მოკვდები, არ ენერვიულება. ე ბარბარე. ხაი, ო ნო, მომკლეს. სამწუხაროდ. გეთქვა, ყველი ღოს გაჭმები შემიწყადე და კარგი. ჩემი აზრით დღეისათვის ეს საკმარისია, ჩემი მეგობრებო, 20 წუთი ვითამაშეთ უკვე შენ სად ხარ? ე, ჩემი აქაუნთი თეთრი რატო არის? რა ხდება? მე სად ვარ? აა, exit server, მოდი exit server-ს დავაჭიროთ. მოდი დავემშვიდობოთ ჩვენ საუკეთესო მაყურებლებს. მოკლედ მეგობრებო, გთხოვთ რომ დალაიქოთ ეს ვიდეო, გამოიწეროთ არხი და ზარის ღილაკს დააჭიროთ. რადგანაც მით უფრო ბევრი გამომწერი მყავს რა. მით უფრო დიდი რა ბარბარე, გაცოცხლდი. ახ. მით უფრო დიდი არ ცოცხლდები, მე მკვდარი ვარ. გასაგებია. ბარბარემ გარდაიცვალა სამწუხაროდ ამ დღეს იმ დღეს. გარეთ მინდა გასვლა. მოკლედ მეგობრებო, დალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი და ზარის ღილაკს დააჭირეთ ჩემო ოქროებო ბრილიანტებო. და არ დაგავიწყდეთ, აწი უმიზეზოდ, რა თქმა უნდა, აღარ გადავიღებ ვიდეოს. ანუ მიზეზი თუ მექნება, არ გადავიღებ და ანუ თუ არ გადავიღებ ვიდეო, თუ არ გამოვიდა დღეში ვიდეო, მაშინ მიზეზი მაქვს ამისთვის. და თქვენ იქნებით მშვიდად. კარგი, დალაიქეთ, გამოიწერეთ და ზარ ღილაკს დააჭირეთ. ყველას კარგად!